გამარჯობა, ეს არის გადაცემა გვერდიდან და მეორე დავით კალანდია. პარლამენტის ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარის მაკა ბოჭორიშვილის განცხადებით ბრიუსელში ევრონესტის ასამბლეაზე უკრაინის დელეგაციისა და ქართული ოპოზიციის უარის გამო საქართველოს უკრაინისა და მოლდოვის ევროპულ პერსპექტივასთან დაკავშირებით შემუშავებული რეზოლუცია ვერ დაინიცირდა. როგორც ბოჭორიშვილმა ჟურნალისტებს ბრიუსელში განუცხადა, რეზოლუციის ტექსტ მხარი მხოლოდ მოლდოვის დელეგაციამ დაუჭირა. გესმით ხომ, მეგობრებო, ეს რას ნიშნავს? ანუ ჩვენმა მავნეებმა, ჭიჭე ვაშაძემ, ანი წითლიძემ, თამარ კორძაიამ და გიორგი ბოტკოველმა, ქართულმა, ხალხურმა, ნაცებმა ევრონესტში ქართული ოცნების რეზოლუციის ინიცირებას, რომელიც საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას და ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობას ეხებოდა, მხარი არ დაუჭირეს. ამას რა ქვია, იცით მეგობრებო? ამას ქვია ღალატი. სამშობლოს ღალატი. მაგრამ დიდი ეჭვი მაქვს, რომ აი იმ არსებებისთვის ცნება სამშობლო ალბათ მხოლოდ სიცილსა და კისკის იწვევს. ესენი ხვალ რუსულ ტანკებს შემოიყვანენ ოღონდ რამე იხეირონ ამისგან. ვინმე მეტყვისი, ძალიან ძიმე ბრალდებას ვუყენებ, მაგრამ განა მე ვუყენებ, განა მე არ მოვაწერე ხელი ქვეყნისთვის ასეთ საჭირო რეზოლუციას? არა. რეზოლუციას იმ ოთხეულმა არ მოაწერა ხელი, იმ მავნე ოთხეულმა. ალბათ ბრიუსელში გამგზავრების წინ მიშამ დაარიგა, არაფერს მოაწეროთ ხელი, რაც კი ქვეყნისთვის ამჟამად სასარგებლო იქნება. ამათაც არ მოაწერეს. და არ მოწერის მიზეზად რა თქვეს ხომ გაიგონეთ, თურმე მათთან არ იყო შეთანხმებული. კი რეზოლუციის ეგზემპლარი კი ჰქონდათ დარიგებული, მაგრამ შეთანხმებული არ იყო. და მე რა, რომ საქართველოს ეს სჭირდებოდა? მათთან, იმ ოთხ უსამშობლოსთან ხომ არ იყო შეთანხმებული? დიდი ხანია ჩვენ ნაცების ასეთი სულები არ უნდა მიკვირდეს, წესით და რიგით არ უნდა მიკვირდეს, მაგრამ მაინც სადღაც გულისა და სულის კუთხე კონჭულში მაქვს იმედი, რომ არა, ისი იმედი უნდა მქონდეს. და ვისი? ჭიჭე ვაშაძის, ანი წითლიძის, იმ გაურკვეველი ბოტკოველისა თუ კორძაიასი? მერე იმ ჭიჭემ რა დააბრეხა ხომ უსმინეთ? მხოლოდ მე ვიცი რა უნდა საქართველოსო. მე ვარ რაც ვარ და უჩემო თუნდაც წარღვნა ყოფილაო. ნუ წარღვნაზე უკვე ჩემი ინტერპრეტაციაა. იქ უკრაინის დელეგაციაც იყო, მათაც ხელი ასე ვთქვათ კვრეს. უკრაინელები ხომ განსაკუთრებული სიყვარულით გამოირჩევიან ჩვენ დამი. გასაგებია, ვერ ჩაგვითრიეს სისხლიან გარჩევებში. დღესაც უნდათ რომ ჩაგვითრიონ, მაგრამ არ გამოზდით. მე ახლა ამას რაიმე ცუდის თქმის მიზნით კი არ ვამბობ. არა, მესმის უკრაინელებს და შეიძლება მათ ადგილას მეც მდომებოდა, რომ კიდე ვინმე ჩარეულიყო მონსტრთან ბრძოლაში. იმ მონსტრთან, რომელიც ჩემზე რამდენჯერმე ძლიერია. დიახ, ღმერთმა გვაშოროს და ჩვენ რო ყოფილიყავით ასე დღეში, როგორც ახლა უკრაინაა, რა, განა არ ვინატრებდით, რომ მოლდოვა, სომხეთი, უკრაინა, ბალტიისპირეთი ჩარეულიყო ამ გამანადგურებელ ეგზისტენციურ ბრძოლაში? რასაკვირველია, მოვინდომებდით. კარგია, ეს თუ ცუდი, ახლა ამას არა აქვს მნიშვნელობა. მერე, როდესაც ყველაფერი დამთავრდება და ადრე თუ გვიან ხომ უნდა დამთავრდეს ის ძმათა სასაკლაო, ხო? და აი მერე აიწონება ყველაფერი, დაიწონება და იმედია დასკვნებსაც გამოიტანს ჩვენი აზრიანი საზოგადოება. მაგრამ დღეს უკრაინელები მე მიმაჩნია, რომ არ გვეპყრობიან ადეკვატურად. რატომ ხდება ეს? უკვე ვთქვიზევით. და მე რომ არ მეთქვა თქვენს, ყველაფერი კარგად გესმით, მეგობრებო. მაგრამ ის, რაც ასე თუ ისე ეპატიება უკრაინელებს, არ ეპატიება გამყიდველ ჭიჭეს, წითლიძეს, ბოტკოველს და კიდევ იმ მეოთხეს, ვინც მათთან გაიყოლიეს, კორძაიას დიახ. და ასეთნაირებს უნდათ ხელისუფლებაში დაბრუნება?
ეს იყო გადაცემა გვერდიდან და მე ვარ დავით კალა.